რუსეთი ნატოს წევრ ქვეყნებს და ევრაზიის სახელმწიფოებს უსაფრთხოების ახალ ხელშეკრულებას სთავაზობს. მედვედევის ინიციატივით მომზადებული ევროპული უსაფრთხოების ხელშეკრულების პროექტი რუსეთის პრეზიდენტის ოფიციალურ საიტზე გამოქვეყნდა. ხელშეკრულების პროექტი ხელმომწერლებს ავალდებულებს ზიანი არ მიაყენონ ერთმანეთს. ხელშეკრულების მონაწილეებს, რომელიმე მათგანზე თავდასხმა, შეუძლიათ განიხილონ როგორც მათზე თავდასხმა და აღმოუჩინონ დახმარება, მათ შორის სამხედრო. შეიარაღებული თავდასხმის ან თავდასხმის საფრთხის შემთხვევაში გაიმართება საგანგებო კონფერენცია, რომელსაც კოლექტიური საპასუხო ზომები იქნება მიღებული. პროექტი არ ეხება ნეიტრალიტეტის უფლებას და გაეროს უშიშროების საბჭოს პასუხისგებლობის სფეროს ან ხელყოფას. რუსეთი ხელშეკრულებაზე ხელმოწერას ევროატლანტიკურ და ევრაზიულ სივრცეში არსებულ ყველა სახელმწიფოს, ასევე ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებს სთავაზობს, როგორებიც არის ნატო, ევროკავშირი, ეუთო, კოლექტიური უსაფრთხოების ორგანიზაცია და დსთ. როგორც რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაში აღნიშნული ევროპული უსაფრთხოების ხელშეკრულება ერთიანი ევროატლანტიკური სივრცის შექმნას ითვალისწინებს და მიმართულია ცივი ომის შედეგების საბოლოოდ აღმოფხვრისკენ. ამ ხელშეკრულებაზე ხელმოწერის ინიციატივით მედვედევი 2005 წლის 5 ივლისს გერმანიაში ვიზიტის დროს გამოვიდა. პრეზიდენტად არჩევის შემდეგ მან გერმანიაში საგარეო პოლიტიკის საკითხებზე პირველი განცხადება გააკეთა.